ნებისთვის ბატონო ირაკლი. მოგესალმებით ტელემაყურებელს. მოცემულობა ასეთია, რომ ხვალიდან გაგრძელდება საპროტესტო აქციები პრემიერის გადადგომის მოთხოვნით. პარალელურად საზოგადოების ნაწილი ითხოვს ძალადობის ორგანიზატორთა და წამქეზებელთა გამოვლენას და დასჯას. საპარლამენტო ოპოზიცია ასევე აყენებს მთავრობისთვის უნდობლობის გამოცხადების საკითხის დაწყებას, ინიციირებას ცდილობენ ყოველ შემთხვევაში. თქვენ მთლიანობაში სანამ დეტალურად მივყვებით სხვადასხვა საკითხებს, მთლიანობაში რა პასუხი გაქვთ ოპონენტებისადმი? დღეს რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მინდა მივსამძიმრო გარდაცვლილი ოპერატორის ოჯახს, მეგობრებს, კოლეგებს, ახლობლებს. რაც შეეხება მიმდინარე მოვლენებს ამ დღეების განმავლობაში, სხვადასხვა კუთხით შეგვიძლია ჩვენ ეს ყველაფერი შევაფასოთ. რა თქმა უნდა, ის ფაქტი, რაც მოხდა 5 ივლისს, ყველასათვის არის მძიმე, იყო ძალადობის არაერთი შემთხვევა, მათ შორის პირველ რიგში ჟურნალისტების მიმართ, რაც არ მომხდარა არასდროს ასეთი ტიპის შეკრებების დროს. ჩვენ გვახსოვს მძიმე ძალადობა ჟურნალისტებზე წინა ხელისუფლების პირობებში, მაგალითად იმედის დარბევის დროს სხვა შემთხვევებში, მაგრამ რაც შეეხება ასეთი ტიპის ძალადობას, როდესაც შეკრების მონაწილეები ძალადობენ ჟურნალისტების მიმართ, ასეთი რამ არ ყოფილა, არ მომხდარა არასდროს საქართველოში და ამის გამოც იყო ძნელად პროგნოზირებადი პოლიციისთვის ამ შემთხვევაში ასეთი ქმედებები და შესაბამისად რეაგირება ბუნებრივია ასეთ ფაქტებზე გართულდა. ჩვენი პასუხისმგებლობა, ხელისუფლების პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში არის ეს, რომ უნდა იყოს გამოძიებული, შესწავლილი ყველაფერი, რაც უკავშირდებოდა ამ ძალადობას და რა თქმა უნდა, სადაც იყო ძალადობა, იქ უნდა დადგეს შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება. და მთლიანობაში მე გუშინ გადავამოწმე სტატისტიკა, 100-ზე მეტი ადამიანი არის უკვე ადმინისტრაციული წესით დაკავებული, ხდება საქმეების შესწავლა, გამოძიება და ამის შესაბამისად ბუნებრივია დადგება შესაბამისი სამართლებრივი აბსოლუტურად. აი ეს მოულოდნელი თავდასხმა ჟურნალისტებს, რაც რთულად პროგნოზირებადი იყო, შემდეგ უკვე პოლიციის რეაგირება ამ ძალადობაზე. სავარაუდოდ ეს იქნება მთავარი საკითხები, რაც დაისმება შინაგან საქმეთა მინისტრის მოსმენის დროს. თუ რაიმე სხვა იქნება, რას ელოდებით საერთოდ აი ამ თქმა უნდა, შინაგან საქმეთა მინისტრი მიაწვდის დეტალურ ინფორმაციას საზოგადოებას, პარლამენტს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ წარიმართა მოვლენები, როგორ იყო მობილიზებული შინაგან საქმეთა სამინისტრო, რამ გაართულა რეაგირება ძალადობის ფაქტებზე და ასე შემდეგ. ხო, ყველაფერთან დაკავშირებით ჩვენ მივიღებთ ინფორმაციას, ყველას ექნება რა თქმა უნდა კითხვების დასმის საშუალება და ბუნებრივია ყველა მიიღებს პასუხებს დასმულ კითხვებთან დაკავშირებით. ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა მთლიანად ხელისუფლების პასუხისმგებლობა, რომ ამ ყველაფერთან დაკავშირებით საზოგადოებას მივაწოდოთ სრული ინფორმაცია. თუ გავითვალისწინებთ გუშინ რა მოხდა პარლამენტში რიგარის შესხდომის მიმდინარეობისას, შესაძლებელია თუ არა საერთოდ არ შედგეს შინაგან საქმეთა მინისტრის მოსმენა. ოპოზიცია თუ გაიმეორებს იგივეს, უშუალოდ რაც გაიმეორა ერთი დღის წინ. ჩვენ ბუნებრივია არავის მივცემთ, ეს იყო ჩვენი პოზიცია 2 დღის წინაც და არის დღესაც ჩვენი პოზიცია, ბუნებრივია თუ ვინმე ეცდება საბოტაჟს, ჩვენ ამის საშუალებას ვერ მივცემთ. მithumetes ამ პოლიტიკურ ძალებს, რომლებიც ზოგადად გამოირჩევიან დესტრუქციით. დესტრუქციას სჭირდება სათანადო პასუხი და რა თქმა უნდა, თუ ისინი ესწრებიან დესტრუქციას, ჩვენ მხრიდან მას მოყვება ისეთივე პასუხი, როგორც წინა საპარლამენტო სხდომის შემთხვევაში, რაც ვიხილეთ ჩვენ ორშაბათს. ხო, არავის არ მივცემთ ბუნებრივი არც სხდომის შაშლის საშუალებას და არც სხვაგვარი დესტრუქციული ზრახების განხორციელების საშუალებას. მოსალოდნელი არის შაშლის. ნუ ამ ხალხისგან დღესაც იხილეთ თქვენ როგორია მათი ქცევა, წინა დღეებში იხილეთ მათი ქცევა, ამ ხალხისგან არის აბსოლუტურად ყველაფერი მოსალოდნელი, მორალის ყოველგვარი ზღვარი, ყოველგვარი წითელი ხაზი გადაკვეთეს ამ დღეების განმავლობაში, მათი ქმედებებით პარლამენტის სხდომათა დარბაზში, მათი სპეკულაციებით, თუნდაც დღევანდელი ეთერით, რაც ჩვენ ვიხილეთ, მაგალითად TV პირველში, ეს იყო აბსოლუტურად ამორალური და დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოების უდიდესი ნაწილი სწორედ ასე განიხილავს და აფასებს TV პირველის დღევანდელ ეთერს. ეს არის ამორალური ქმედება, ამორალური იყო პირველ რიგში ის, რომ მე კიდევ ერთხელ გაიმეორებ, დილიდანვე, როდესაც გარდაიცვალა ახალგაზრდა კაცი, დილიდანვე ნოდარ მელაძემ ზუსტად იცოდა, რაშიც იყო საქმე და მის მიუხედავად მან გადაწყვიტა თავის თანამზრახველებთან ერთად, რომ გარდაცვლილი ადამიანის სიკვდილზე ეცადა პოლიტიკური ქულების დაწერა და არეულობის მოწყობა. ეს არის ამორალური ქმედება, ბუნებრივია და ეს აჩვენებს ამ ადამიანების აბსოლუტურად ამორალურ სახეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქმედება მინდა რომ შეაფასოთ
ბოლო დღეების განმავლობაში სამინისტრო აწვდის ინფორმაციას საზოგადოებას იმ გამოძიების შესახებ, რომელიც უკავშირდება ლექსოს საქმიანობისთვის ხელის შეშლას და მასზე ძალადობას. საზოგადოების ნაწილში ეს იწვევს გაღიზიანებას, მათ შორის ცხედრის გადასვენება ოჯახის თანხმობის გარეშე ექსპერტიზაზე. ეს რამდენად აუცილებელი იყო სწორედ ასეთი მოქმედება? ყველაფერს მოყვება ბუნებრივია შესაბამისი ახსნა, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ახსნას ინფორმაციას მივიღებთ, რა თქმა უნდა, შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან, ის რომ ექსპერტიზის ჩატარება იყო აუცილებელი, ამაში მე მგონი ყველა დარწმუნდა. ერთი მარტივი მიზეზის გამო, ამ შემთხვევაში იყო კიდევ ერთხელ გაიმეორებ აბსოლუტურად ამორალური მცდელობა დაეკავშირებინათ ადამიანის გარდაცვალება იმ ძალადობასთან, რომელიც ჩვენ მიხილეთ 5 ივლისს და ამის საფუძველზე, ამ სპეკულაციების საფუძველზე მოეწყოთ არეულობა ქვეყანაში. ასე დროს, რა თქმა უნდა, პრინციპულად მნიშვნელოვანია საზოგადოება მიცოდეს სრული სიმართლე ყველაფერთან დაკავშირებით. ბუნებრივია ასეთ ხალხს, ამორალურ ხალხს ჩვენ ვერ მივცემთ სპეკულირების საშუალებას და ამ სპეკულაციების საფუძველზე თუნდაც იმის ცდის საშუალებას, რომ მათ შემოიტანონ არეულობა ჩვენს ქვეყანაში. თან ხო ვიცით, რომ ეს არ იყო პირველი შემთხვევა. წინა შემთხვევები მინდა შეგახსენოთ ბაჩალიაშვილის საქმე, შაქარაშვილის საქმე, ყოველი ახალგაზრდა ადამიანის ტრაგიკული გარდაცვალების შემთხვევა გამოიყენება იმისათვის, რომ რაღაცნაირად საზოგადოებაში შემოიტანონ არეულობა. ეს არის ამორალური ქმედება და ესენი არიან ამორალური ადამიანები. არაფრად არ უღირთ მათ თუნდაც გარდაცვლილი ადამიანების რეპუტაცია და მათი ღირსება. ხო, რა გააკეთეს ბაჩალიაშვილის შემთხვევაში, იგივე გააკეთეს ახალგაზრდა ოპერატორის შემთხვევაში. ესენი არიან ამორალური ადამიანები და ამორალურ ადამიანებს ბუნებრივია შესაბამისი პასუხი უნდა გაეცეთ. რომ დავუბრუნდეთ 5 ივლისის მოვლენებს და ძალადობას, ეს მოთხოვნა, რომ უნდა გამოვლინდნენ და დაისაჯონ ორგანიზატორები და წამქეზებლები. რამდენად სამართლებრივად შესაძლებელია ამის განხორციელება, რა ტიპის სტანდარტი ჭირდება ასეთი ბრალდების წაყენებას და ესეც იქნება თუ არა ის მოთხოვნა, რომელსაც თქვენ დააყენებთ შინაგან საქმეთა მინისტრის წინაშე? სამართლებრივი რეაგირება თავიდან ბოლომდე უნდა ეფუძნებოდეს, რა თქმა უნდა, კანონის რეგულაციებს. არსებობს საქართველოში კანონმდებლობა, ადმინისტრაციული კანონმდებლობა, სისხლის სამართლებრივი კანონმდებლობა, იმის და მიხედვით თუ რა ტიპის სამართალდარღვევა გამოვლინდება, ბუნებრივია განისაზღვრება სანქციები. ეს არის თავიდან ბოლომდე სამართალდამცავი ორგანოების გადასაწყვეტი. სააკაშვილის და ნაცმოძრაობის როლი ამ მოვლენებში. თქვენ დასაწყისშივე ძალიან ცალსახად თქვით, რომ მთელი ამ პროვოკაციის, სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული პროვოკაციის, როგორც პრემიერი ამას ამბობს, უკან დგას კიევში მყოფი ადამიანი და ის მართავს აი ამ პროცესს, ხო? რატომ ამტკიცებთ ამას? პირდაპირ ძალიან მარტივად ფაქტებს რომ გავყვეთ, იგივე დავიწყოთ პრაიდით, ხო? პრაიდის თავარი ორგანიზატორი იყო სირცხვილია, გიგა მაქარაშვილი იყო წარმოჩენილი როგორც პერსონალურად ორგანიზატორი ამ ღონისძიების და ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ სირცხვილია ეს არის ნაცმოძრაობის კონკრეტული ორგანიზაცია. ეგრეთ წოდებული სამოქალაქო აქტივისტების ორგანიზაცია. ეს არის რადიკალური ანტიქრისტიანული დაჯგუფება, ანტისაეკლესიო დაჯგუფება, რომელიც, რა თქმა უნდა, ფინანსდება სააკაშვილის მხრიდან. ამასთან დაკავშირებით ყველას აქვს ინფორმაცია და თან აქ ერთი რამ არის საინტერესო, რომ პარალელურად საინტერესოა ამ ორგანიზაციას აქვს თავისი კვალი რუსეთთან. იგივე გახსოვთ თქვენ გიგა მაქარაშვილი იყო მინდია გულუას ერთ-ერთი რუსული ხაზის წარმომადგენლის პრესპიკერი თავის დროზე და შლეიფი მას დღემდე მოყვება. ბუნებრივია ეს ძალიან საინტერესო დამთხოვაა ბჭყალებში რომ ვთქვათ სააკაშვილი რუსეთი და სირცხვილია საქართველოში. ეს არის ძალიან მარტივი ნიშნები იმისა, რომ ყველაფერი იმართება ერთი და იგივე რადიკალური ანტისახელმწიფოებრივი ანტისაეკლესიო პოლიტიკური დაჯგუფების მხრიდან, რომლის სათავეში არის ისევ და ისევ მიხეილ სააკაშვილი. მას აქვს არანაირი განსაკუთრებული რესურსი გარდა ორისა. ეს არის მედია, რომელსაც ის ფლობს და აკონტროლებს საქართველოში და მეორე ეს არის ფული, ხალხისგან მობარული ფული, რომელიც მას აქვს წაღებული ახლა უკრაინაში და რომელსაც დღემდე ხარჯავს ის ქართულ პოლიტიკაში. ის ხალხს პარავდა ფულს ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში და ახდენს ამ ფულის ინვესტირებას ახლა ქართულ პოლიტიკაში. ეს არის სააკაშვილის რესურსი. ამ რესურსს ფინანსურ და მედია რესურსს დღემდე ის ხარჯავს იმაში, რომ რამენაირად სადოს საქართველოში არეულობის შემოტანა. 5 ივლისის მოვლენებიც იყო ამის მორიგი მცდელობა, თუმცა არანაირი არეულობის შემოტანის რესურსი, რაიმე არსებითი რესურსი ამ ადამიანს და ამ პოლიტიკურ ძალას ანტისაეკლესიო, ანტისახელმწიფოებრივ დაჯგუფებას საქართველოში არ აქვს. ამაზე არის ხელისუფლება ბუნებრივია პასუხისმგებელი. კიდევ ერთხელ უნდა დავსვა კითხვა, რომელიც არაერთხელ მოვისმინეთ ამ დღეების განმავლობაში. თუ ეს სქემა
არის ასეთი ნათელი და სავარაუდოდ ეს იყო პროგნოზირებადი. მიიღო თუ არა წინასწარ ყველა ზომა ხელისუფლება, რომ არ დაეშვა ხელისუფლებამ, რომ ეს არ დაეშვა ასეთი ტიპის დაძაბულობა და სამოქალაქო მღელვარება. მით უმეტეს რომ თქვენ ამბობთ, რომ საქმე გაქვთ გამოცდილ პროვოკატორებთან. ამის პროგნოზირება იყო შესაძლებელი. მე შემიძლია გითხრათ, რომ მომავალ წელსაც იქნება ძალიან პრობლემური მსგავსი ტიპის მოვლენები. რაც შეეხება 5 ივლისს, იმდნარი წლის 5 ივლისს, ამ შემთხვევაში ვითარება გაართულა რამ. პოლიცია იყო მობილიზებული საღამოსთვის, თუ არსები 5 საათზე, იყო დაგეგმილი პრაიდი და ძალადობის რისკები იყო სწორედ 5 საათისთვის, როდესაც ერთმანეთს შეიძლება დაპირისპირებოდნენ კონტრაქციის მონაწილეები და პრაიდის ორგანიზატორები და მონაწილეები. შესაბამისად, ბუნებრივია, ლოგიკურად ქონდა გათვლილი შინაგან საქმეთა სამინისტროს ეს ყველაფერი და არსებითად მობილიზებული იყო ყველაფერი ბუნებრივია 5 ივლისის საღამოს 5 საათისთვის. ეს იყო ბუნებრივი დასკვნები, რომელიც გაკეთდა წინასწარ და რომლის მიხედვითაც მოქმედებდა შინაგან საქმეთა სამინისტრო. და ამ დროს ჩვენ ვიხილეთ, რომ უკვე დილის საათებში იყო აბსოლუტურად მოულოდნელი ძალადობა ჟურნალისტების მიმართ, რაც დღემდე არასდროს არ მომხდარა, ამიტომ იყო კიდევ ერთხელ გამიმერებ. ეს ყველაფერი ნაკლებად პროგნოზირებადი, ეს ყველაფერი ხდებოდა ოპერატიული ინფორმაცია. ლაპარაკი ამას ოფისი იყო სავარაუდოდ ის ლოკაცია, სადაც შეიძლებოდა მომხდარიყო დაპირისპირება. მე გეტყვით, ანუ ძირითადად ეს ინციდენტები, ან ჯამში არის როგორი სტატისტიკა. არის 6 ჟურნალისტი, რომელსაც აქვს მიღენებული მძიმე დაზიანებები, მათ შორის ეს არის ძირითადად მოტეხილობები და თვალის არეში მძიმე დაზიანებები, ასეთია 6 ჟურნალისტი, 15 ჟურნალისტს აქვს ზედაპირული დაზიანებები. დანარჩენ შემთხვევაში იყო ფიზიკური ზემოქმედების სავარაუდო ფაქტები, თუმცა რაიმე ტიპის ხილული დაზიანება იქ არ ფიქსირდება. ანუ ასეთი არის სტატისტიკა. იყო 6 განსაკუთრებული შემთხვევა მძიმე ძალადობის, სადაც პოლიციას არ ჰქონდა უშუალოდ მყისიერი რეაგირების საშუალება ერთი მარტივი მიზეზის გამო. ეს ყველაფერი ხდებოდა შეკრებების შუაგულში. თქვენ იცით როგორ წარმოიდგინეთ, რომ რამდენიმე დღის წინაც იყო ხო ასეთი შეკრება, როდესაც ნაცმოძრაობა მართავდა პარლამენტის შენობის წინ თავის მიტინგს, თავის აქციას და იქაც იყვნენ შუაგულში კონცენტრირებული ჟურნალისტები. იქ რომ მომხდარიყო თეორიულად დაუშვათ, რომ მომხდარიყო ჟურნალისტებზე ძალადობა. ბუნებრივია, სანამ მოხდება შეკრების შუაგულში შეღწევა, მანამდე ძალადობა სამწუხაროდ არის უკვე დასრულებული. ასე დროს შეკრების შუაგულში ბუნებრივია, მით უმეტეს ისეთ შემთხვევაში, როდესაც ძნელია პროგნოზირება, ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, პოლიციისთვის რეაგირება. ამან განაპირობა საბოლოო ჯამში ის, რომ ამ შემთხვევებში მე ვერ მოხდა ძალადობრივი ქმედებების აღკვეთა. ანუ თავისი საფუძველი ობიექტური მიზეზი უпроსორად ჰქონდა იმას, რომ პოლიცია ვერ ახერხებდა მყისიერ რეაგირებას მთელ რიგ შემთხვევაში, რამაც სამწუხაროდ გამოიწვია 6 ჟურნალისტის მძიმე დაზიანება და კიდევ უფრო მეტის 15 ჟურნალისტის ისეთი დაზიანება, რომელსაც სამედიცინო ჩარევა დაჭირდა. თქვენი ოპონენტები ძალიან ხშირად ახსენებენ დაუსჯელობის სინდრომს, დაუსჯელობის განცდას, რომელიც შეიძლება ქონოდათ მოძალადეებს და თქვენი აზრით ეს უკავშირდება თუ არა ხელისუფლების განცხადებებს იმ დილით, მათ შორის პრემიერის განცხადებას, თქვენ სიტყვებს. იყო თუ არა ხელისუფლება მკაფიო იმასთან დაკავშირებით, რომ ძალადობა არის სრულიად მიუღებელი, სანამ ის მოხდებოდა, მანამდე უგულისხმობ მე და რომ დაუსჯელი არ დარჩება არავინ. აქ ხომ არ დააკლო ხელისუფლება? ხელისუფლება აფრთხილებდა ყველას იმასთან დაკავშირებით, რომ 5 ივლისი იყო მოსალოდნელი გართულებები. ჩვენ გათვლა ქონდა, რა თქმა უნდა, 5 საათზე, იქ იყო მეტი რისკი, მომეტებული რისკი ძალადობის, თუმცა ჩვენი პასუხისმგებლობა იყო, რა თქმა უნდა, საზოგადოების გაფრთხილება. თქვენ წარმოიდგინეთ ერთ წელიწადში იგივე მოვლენები, იქაც ხო იქნება ანალოგიური რისკები. ყველამ ვიცით, რომ მაშინაც იქნება რისკები. ბუნებრივია, ერთ წელიწადშიც ჩვენ დაგჭირდება იგივე განცხადებების გაკეთება იმასთან დაკავშირებით, რომ აქცია არის დაკავშირებული კონკრეტულ საფრთხეებთან. აქედან გამომდინარე, ვიღაცა შეიძლება თუნდაც თავშეკავებისკენაც მოუწოდო. ეს არის ძალიან ლოგიკური რამ. ხო იგივე მოხდება ზუსტად მომავალ წელსაც. თუ დავინახავთ, რომ გარკვეული აქცია არის დაკავშირებული რისკებთან, ძალადობრივ რისკებთან მათ შორის, ბუნებრივია ჩვენი პასუხისმგებლობით წინასწარ გავაფრთხილებთ ამასთან დაკავშირებით საზოგადოებას. იქნება ეს პრაიდი თუ ნებისმიერი სხვა ტიპის ღონისძიება, რასაც ასეთი რისკები შეიძლება ახლავდეს. ეს არის ნებისმიერი პასუხისმგებლობის პოზიცია. აი მე რას გულისხმობ, როდესაც პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ საზოგადოების უმრავლესობა
თითქმის აბსოლუტური უმრავლესობა არ იღებს უმცირესობის აი ამ ჯგუფს, ხომისთვის მიუღებელია რუსთაველის გამზირზე პრაიდის ჩატარება და ჩვენ ანგარიში უნდა გაუწიოთ აი ამ განწყობებს. ხო არის თუ არა ეს დათმობა კონსტიტუციური უფლების ხარჯზე? აი ნახეთ, როდესაც არის მარტივად იმის რისკი, რომ შეიძლება 10,000 კაცი 500 კაცს დაუპირისპირდეს. აქ ხო შენ ერთადერთი გზა გაქვს დარჩენილი, რომ ჯერ ერთი მოუწოდო ვიღაცას შეასრულა სხვაგვარი ქცევისკენ და მეორე გააფრთხილო რისკებთან დაკავშირებით. აი ძალიან მარტივად არის საქმე, როდესაც 10,000 კაცი 500 კაცს შეიძლება დაუპირისპირდეს, ხელისუფლების პასუხისმგებლობა ყველას გაფრთხილება ამასთან დაკავშირებით. ზუსტად ეს მოხდა 5 ივლისს და 5 ივლისამდე და ზუსტად ასე იმოქმედა ბუნებრივია ხელისუფლება. ასე ვიმოქმედებ ჩვენ ბუნებრივია მომავალშიც. თუ დავინახავთ, რომ იქნება რისკები აქციის მონაწილეებსა და კონტრაქციის მონაწილეებს შორის. მე მინდა შეაფასოთ ასეთი პოზიციონირება. ყველა ვინც არის პრაიდის ჩატარების მომხრე, ის არის პროდასავლელი, ის არის ქვეყნის საგარეო კურსის მომხრე და ვინც ამას ეწინააღმდეგება, ის არის პრორუსი და იმართება კრემლიდან. ეს ადეკვატურია ასეთი დაყოფა საზოგადოებაში? ეს რომ ტყუილი ამას აჩვენებს მარტივად ნებისმიერი სოციოლოგიური კვლევა. საქართველოში მოსახლეობის 90%-ზე მეტი არის პროდასავლური ორიენტაციის, მხარს უჭერენ ქვეყნის ინტეგრაციას ევროკავშირსა და ნატოში, დაახლოებით ასეთია კვლევების მაჩვენებელი და ზუსტად იგივე რაოდენობა არის პრაიდის წინააღმდეგი. ძალიან მარტივია ყველაფერი დანარჩენი არის სპეკულაციები და ტყუილი. ქართული საზოგადოება არის პროდასავლური ღირებულებების მქონე და ამავდროულად მას აქვს გარკვეული შეხედულებები, რაც მათ შორის ეფუძნება ბუნებრივია რელიგიურ შეხედულებებს, რელიგიურ დოგმებს და აქედან გამომდინარე აქვს თავისი პოზიცია გარკვეულ მოვლენასთან დაკავშირებით ჩამოყალიბებული. ვიღაცა შეიძლება მოწონდეს ან არ მოწონდეს, თუნდაც უმრავლესობის პოზიცია, ესეც ყველას კონსტიტუციური უფლებაა, მაგრამ შენ ხო როგორც მოქალაქეს გევალება, რომ რაღაცას ანგარიში გაუწიო და არ განახორციელო ესეთი ტიპის პროვოკაციული ქმედება, რასაც მე თუნდაც ძალადობა შეიძლება მოყვეს. ყველამ უნდა იმოქმედოს საკუთარი პასუხისმგებლობით ქვეყნის წინაშე, საზოგადოების წინაშე, მათ შორის მაშინაც, როდესაც საქმე ეხება ადამიანის კონსტიტუციური უფლების განხორციელებასა და რეალიზებას. ეს არის ნებისმიერი ადამიანის სამოქალაქო პასუხისმგებლობა. თავის თავს რო უწოდებენ სამოქალაქო საზოგადოებას და ფეხზე რო გიდიათ, უხეშად ვიტყვი, 95%-ის ინტერესები და შეხედულებები. როგორ შეიძლება ასეთ ადამიანებს საერთოდ სამოქალაქო საზოგადოება უწოდოთ? ძალიან მარტივად არის აქ ყველაფერი. ყველას ევალება, რომ პასუხისმგებლობით მოეკიდოს სხვების შეხედულებებს, ანგარიში გაუწიოს სხვების შეხედულებებს და ისე განახორციელოს საკუთარი უფლებების რეალიზება და რას თავარია, არავის არ აქვს იმის უფლება, რომ გახდეს პროვოკაციის დამგეგმავი. ეს არის იმის მიღმა, რასაც ქვია მორალი და რასაც ქვია სამოქალაქო პასუხისმგებლობა ქვეყნის და საზოგადოების წინაშე. 5 ივლისის მოვლენების შედეგად ხელისუფლება მიიღო ქუჩაში საპროტესტო აქციებზე გამოსული მედია და მათ შორის პოლიტიკურ ტრიბუნასთან დამდგარი მედია და ჟურნალისტები. ვის პოლიტიკურ ინტერესსაც არ უნდა ემთხვეოდეს ამ ადამიანების ქმედება და განცხადებები, ეს არის მედია და მათ შორის დასავლეთისთვის, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისთვის ეს არის ჟურნალისტიკა და მედია, ამ ადამიანების პოზიცია და განცხადებები. აი, ამ რთულ ვითარებაში როგორ უნდა იმოქმედოს ხელისუფლებამ, რა გამოსავალს ხედავთ თქვენ? რა თქმა უნდა, ნებისმიერი ჟურნალისტი, რომელიც გულწრფელად შეიძლება ვიღაცა რაღაცას ეთანხმებოდეს ან არა, მაგრამ ნებისმიერი ჟურნალისტი, რომელიც გულწრფელად გამოვიდა აქციებზე, რა თქმა უნდა, იმსახურებს პატივისცემას. მაგრამ რაც შეეხება კონკრეტულ ადამიანებს, ეგრეთ წოდებულ მედია მენეჯერებს, ხო? აქ საუბარია კონკრეტულ გვარებზე, ხო? ეს არის ჭუტა, ეს არის ნოტარ მელაძე, ეს არის ნიკა გვარამია და ასე შემდეგ. რაც შეეხება ამ ადამიანებს, ჩვენ ვიცით, რომ მათ რასაც ქვია მედიას, არანაირი შეხება არ აქვთ მედიასთან. ისინი არიან რადიკალური პოლიტიკური დაჯგუფებების ლიდერები, რადიკალური ანტისაეკლესიო, ანტისახელმწიფოებრივი დაჯგუფებების ლიდერები, რომლებსაც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მედიასთან არავითარი კავშირი არ აქვთ. სხვადასხვა მიზეზის გამო არ აქვთ არავითარი კავშირი მედიასთან, მათ შორის იმის გამოც, რომ ისინი არ ემსახურებიან მედიის კლასიკური ფუნქციის რეალიზებას. ისინი ტირაჟირებენ მუდმივად სიცრუეს, არიან ამით დაკავებული, რაც არის ზუსტი ანტიპოდი იმის, რასაც უნდა ერქვას მედია. ესენი არიან პოლიტიკურად ანგაჟირებული, კორუმპირებული ადამიანები, რომლებსაც აქვთ ანტისახელმწიფოებრივი მიზნები და ანტისაეკლესიო მიზნები. ეკლესიის ჩამოშლაც, რაც არის მათი ამოცანა, თვითმიზანი კი არ არის.
ისინი საბოლოო ჯამში უპირისპირდებიან ქვეყანას. მათ არ უყვართ ეს ქვეყანა და აქედან გამომდინარე ამით არის გამშორული თითოეული მათი ნაბიჯი. ჭუტას, ნოდარს და გვარამიას არც მედიასთან, არც ქვეყანასთან, არც არაფერთან არავითარი კავშირი არ აქვს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, უნდა გაიმიჯნონ ერთმანეთისგან, რა თქმა უნდა, გულწრფელი ჟურნალისტები და ეს ამორალური ადამიანები, რომლებმაც იცოდნენ, რაშიც იყო საქმე, კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა ამას და ამის მიუხედავად გადაწყვიტეს პოლიტიკური ქულები დაეწერათ გარდაცვლილ კოლეგაზე და გარდა ამისა ცადეს ამ ყველაფრით მოეწყოთ არეულობა ქვეყანაში. ეს არის ამორალური ქმედება და ესენი არიან ამორალური ადამიანები. ეს ადამიანები არიან დღეს პროტესტის სათავეში, პროტესტი გრძელდება და საზოგადოება არის მუდმივი დაპირისპირების ზუსტად იმის გამო, რომ ასეთი ამორალური ადამიანები უდგანან სათავეში ამ პროტესტს, ზუსტად ამიტომ არ გადის ხალხი რუსთაველის გამზირზე. ამიტომ ვერ შეკრიბეს მათ ხალხი. ყველამ იცის, რომ ესენი არიან ამორალური ადამიანები და ყველამ გაიგო უკვე ის, რომ ისინი გარდაცვლილი კოლეგის სიკვდილზე ცდილობდნენ ქულების დაწერას. ამაზე მეტი ამორალური ქმედება არ არსებობს და აქედან გამომდინარე ეს სურათი დაძაბულობის ეს ჩანს. მე აქ ხელისუფლების როლზე მინდა გითხოთ, რას აპირებს ხელისუფლება, რა გეგმით მოქმედებს და სიტუაციის დამშვიდების რაიმე რესურსი თუ არის, რაიმე შემხვედრი ნაბიჯი თქვენ. ჩვენი პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე ესრუნვა. უნდა დასრულდეს რა თქმა უნდა ის, რომ ასეთ ადამიანებს კვლავაც აქვთ ლოკალური არეულობების შემოტანის შესაძლებლობა ჩვენს პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში და მე მგონია რომ შემდეგი არჩევნები, ოქტომბრის არჩევნები თავის წერტილს დაუსვავს ყველაფერს. ეს ადამიანები მიიღებენ საკადრის პასუხს საზოგადოებისგან, მათ შორის იმ ძალიან თვალსაჩინო ანტისახელმწიფოებრივი და ანტისაეკლესიო ქმედებებისთვის, რომელიც ჩვენ ვიხილეთ ამ დღეების განმავლობაში. როდესაც გამოდიან ეს ადამიანები, ჟურნალისტი ქვია ადამიანს და როდესაც გამოდის 21 საუკუნეში 2021 წელს ადამიანი და იმეორებს 1921 წლის ბოლშევიკების სლოგანს გავკრიჭოთ ღვთლები, სასულიერო პირები და გაუშვათ სახლებში. როგორ შეიძლება ასეთმა ადამიანმა და ასეთმა პოლიტიკურმა ძალამ არ მიიღოს პასუხი ოქტომბრის არჩევნებზე? ბოლშევიკებს გაეცემათ პასუხი აუცილებლად 2 ოქტომბერს, როდესაც შედგება არჩევნები და როდესაც საზოგადოება სახლში გაისწრებს ყველა ასეთ პოლიტიკურ ძალას. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ არჩევნებამდე ჩვენ ასეთ ფეთქებად რეჟიმში მივალთ თუ იქნება შესაძლებლობა ცივილური საარჩევნო კამპანიის ჩატარების? ცდილობები აუცილებლად იქნება. თქვენ ხედავთ მათ მორალურ სახეს. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები არიან ყველაფერზე წამსვლელი, მაგრამ ჩვენ ვართ ხელისუფლება და ჩვენ ვიმოქმედებთ რა თქმა უნდა ჩვენი პასუხისმგებლობით ჩვენი ქვეყნის წინაშე და საზოგადოების წინაშე. ამ ხალხს, ამ ამორალურ ადამიანებს ბუნებრივია ჩვენ არ მივცემთ არეულობის შემოტანის საშუალებას. შესაძლებელია თუ არა რომ პროცესების დეესკალაციის შესაძლებლობა გახდეს, მაგალითად საგამოძიებო საპარლამენტო კომისიის შექმნა, რაზეც არის დღეს ლაპარაკი, რომელიც გამოიძიებს 5 ივლისის მოვლენებს. ნახეთ როგორ არის, ყველაფერი შეიძლება, მაგრამ ამ ადამიანებს არაფერი არ აინტერესებთ, არაფრის გამოძიება არ აინტერესებთ. იგივე არჩევნებთან დაკავშირებით რაც იყო, გახსოვთ 6 თვე გრძელდებოდა საბოტაჟი და არეულობის ცდილობა და ასე შემდეგ. შევთავაზეთ არჩევნების გამოძიება, მთლიანად თქვეს უარი ამაზე. აქედან ჩანს რა, რომ მათ აქვთ ერთადერთი თვითმეზანი, ეს არის არეულობა, თორე ხელისუფლება ყველაფრისთვის არის აბსოლუტურად ღია და არის გახსნილი და მზად. ინდა იყოს ნებისმიერი რამის გამოძიება და ასე შემდეგ. ჩვენ არავითარი ინტერესი არ გვაქვს რომ რამეს ან ვინმეს ხელი დავაფაროთ, მაგრამ ამის წინააღმდეგ ყოველთვის მიდიან ხოლმე ჩვენი ოპონენტები. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ჩვენი ერთადერთი ამოცანა რომ ტყუილზე ააგო შენი შემდეგი ნაბიჯები და არეულობა შემოიტანო პროცესებში, ასე დროს ბუნებრივი არაფრის შესწავლა, შეფასება და გამოძიება შენ ხელს არ გაძლევს. აქედან გამომდინარე, თვითონ ჩაშლიან ამ პროცესს, ამაში ვარ დარწმუნებული. ამ მოცემულობით, თუ კი ისინი არ მიიღებენ მონაწილეობას საპარლამენტო ცხოვრებაში, ნაწილმა ოპოზიციის არ დაუჭირა მხარი საარჩევნო კოდექსში ცვლილებებს, თუ კი ისინი არ მიიღებენ მონაწილეობას ცესკოს თავმჯდომარის დანიშვნაში, არჩევნების მეორე დღეს ჩვენ კვლავ გვექნება ეს სურათი, რომ ოპოზიციის დიდი ნაწილი ამბობს, რომ ტოტალურად გაყალბდა არჩევნები? მათ არაფრის რესურსი აღარ აქვთ, ხო? ერთი და იგივე მდინარეში ორჯერ არჩევა არავინ. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, სათანადო პასუხი გაეცემა ნებისმიერ დესტრუქციულ ქმედებას, რომელიც ჩვენ შეიძლება ვიხილოთ, ან არჩევნების წინ, ან არჩევნების შემდეგ. ძალიან მარტივად არის აქ ყველაფერი. ყოველგვარი რესურსისგან არიან დაცლილი ეს ადამიანები და ამას აქვს ერთი მარტივი მიზეზი. ეს არის ის, რომ ისინი არ არიან მართლები და მეორე ეს არის ის, რომ ისინი არიან ამორალურები. სწორედ ასეთი მიზეზებით ისინი ვერასდროს ვერ მოახერხებენ, იყვნენ წარმატებული ამ საკუთარ არეულობის
სცენარებში და ნებისმიერ განზრახვაში, რომელიც შეიძლება ქვეყნის სახელმწიფოს და ეკლესიის წინააღმდეგ იყოს მიმართული. სანამ დაგემშვიდობებით, მე მინდოდა თქვენი შეფასების მოსმენა სააკაშვილის განცხადებასთან დაკავშირებით, რომელიც ჩაერთო ამ პროცესში სოციალური ქსელის მეშვეობით და ის კვლავ თავს ესხმის პოლიციას. მან კონკრეტულად ერთ-ერთი სამართალდამცველი დაასახელა, თქვა, რომ მას აქვს გრძელი სია. ამას რამე კონკრეტული მიზანი აქვს, აი ეს პერსონალურ შეტევას პოლიციაზე. აქ რა ჩანაფიქრი შეიძლება რომ დავინახოთ? ეს ხო პირველი და მეორე შემთხვევა არ არის. როდესაც შენ გაქვს ერთადერთი მიზანი, არეულობა შემოიტანო პროცესებში, ბუნებრივია, ლოგიკურია, რომ თავს უნდა დაესხა პირველ რიგში სამართალდამცავ სტრუქტურებს. როდესაც შენი მიზანი, თვითმიზანი და ყველაფერია კანონის დარღვევა, კანონის წინააღმდეგ წასვლა, სახელმწიფოს წინააღმდეგ წასვლა, ბუნებრივია პირველ რიგში უნდა დაუპირისპირდე იმ სტრუქტურას, რომელიც არის პასუხისმგებელი სახელმწიფოს უსაფრთხოებაზე. ეს ყველაფერი აჩვენებს იმას, რომ ისინი არიან ანტისახელმწიფოებრივი ძალები სააკაშვილის სათავეში, ეს არის აბსოლუტურად ანტისახელმწიფოებრივი, ანტისაეკლესიო და ქვეყნის წინააღმდეგ მომართული პოლიტიკური ძალა. ზუსტად ამიტომ უნდა გაეცეს თითოეულ მათგანს პასუხი. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ვემშვიდობებით ირაკლი კობახიძეს, ქართული ოცნების